სოფლიო სულ რამდენიმე კრიზისული გამოწვევა თუ ახსოვს, როდესაც ინდივიდების პირადი ინტერესები, განსაკუთრებით პოლიტიკური მიმართულებით, უკანა პლანზე იწევს და ყველა საერთო პრობლემის გადაჭრაზე კონცენტრირდება. Relax. We're doing great. სწორედ ასეთი გამოწვევა აღმოჩნდა თანამედროვე მსოფლიოსთვის COVID-19, ვირუსი, რომელმაც დედამიწაზე სრულიად ახალი დღის წესრიგი შექმნა და რომლის წინააღმდეგ ბრძოლაშიც უკლებლივ ყველა სახელმწიფო, პოლიტიკოსები, მეცნიერები, მკვლევარები თუ რიგითი მოქალაქეები ჩაერთნენ. ასეთ ვითარებაში ელემენტარული მორალური ეთიკა კარნახობს, რომ არ არსებობს საკითხი და განსხვავება, რომელიც საერთო მიზნის წინააღმდეგ ბრძოლაში გაკყობს და განგასხვავებს. ასე მოხდა და ახლაც ხდება მთელ მსოფლიოში, თუმცა ვერ მოხერხდა საქართველოს მესამე პრეზიდენტის, მიხეილ სააკაშვილის შემთხვევაში, რომელმაც COVID-19 საკითხიც კი პოლიტიკური მანიპულაციების იარაღად აქცია. ყველაზე კრიტიკულ ვითარებაში, მაშინ როდესაც კორონავირუსით გამოწვეული შიში სწორი ინფორმაციის გავრცელებითა და სამედიცინო დაწესებულებებთან მაქსიმალური კოორდინაციით უნდა გადალახულიყო, საქართველოს მესამე პრეზიდენტმა პანიკის გაღვივებას სცადა და საზოგადოებას 2008 წლის ომის დროს მისი მენეჯერული უნარები შეახსენა. ვირუსის გავრცელებასთან დაკავშირებით. მე შეიძლება მესმის იმ ხალხის, ვინც ახლა არის ძალიან შეშფოთებული. ხალხი არენდობა სისტემას, ხალხი არენდობა იმას, რომ ისინი არენ დაცულ. ხალხი სულ სხვა რეაქცია ხოდა ხალხს, მაგალითად 2008 წელს ომის ხელი ფაზის დროსაც კი არ ხდებოდა მიახლოებითაც კი ესეთი რამე, იმიტომ რომ მაშინ იყო ნდობა. ბევრჯერ ახსენა ლუგარის ლაბორატორია, როგორც მხოლოდ მისი პირადი მიღწევა და დამსახურება. ჩემ დროს აღშიდა ლუგარის ცენტრი 140 სამოწყობო და ცხოვრებაში არის არ დაემადლებია. რიჩარდ ლუგარს მე ვიცნობდი ჯერ კიდევ 1996 წლიდან, როცა ახალ როგორც ახალგაზრდა პარლამენტარი ჩავედი პირველად ვაშინგტონში ვიზიტით, ძალიან გავლენიანი სენატორი იყო. მართალი გითხრათ, მოვიგონე, მოვიტყუე. სწორედ ვიბლეთე, მართალი გითხრათ. და ნამდვილად ქვეყნის ერთ-ერთ მთავარ სიმდიდრესა და მონაპოვარს. ლაბორატორიას, რომელიც დიდი ხანია ქვეყნის მთავარ იარაღს წარმოადგენს და ქვეყნის უსაფრთხოებაში მნიშვნელოვან როლს თამაშობს, 1997 წელს ჩაეყარა საფუძველი ამერიკის შეერთებული შტატების მაშინდელ პრეზიდენტთან, კლინტონთან ჩარჩო ხელშეკრულების ხელმოწერით. 2004 წელს კი მისი მშენებლობა დაიწყო. ფონზე, როდესაც კორონავირუსის პანდემიის გამო ქვეყნიდან შორს მყოფი ემიგრანტებიც უმძიმეს დღეში აღმოჩნდნენ, მესამე პრეზიდენტმა ახალგაზრდების შეკრება და ონლაინ რეჟიმში მათ მშობლებს ასე მიმართა. სისტემა როგორ დაინერიათ, როგორც ამბობდნენ, დღეს თქვენი ცხოვრებით როგორც საბერძნეთში. დღეს ვიღებთ თქვენი თანატოლი მშობლები, მიდიან საბერძნეთში და ბოდიშთ აგიგუსუს მინდავენ ბერძენ მოხუცებს იმის გამო, რომ შიმშიმთან მოხდნენ საბჭოში. შეეხო ექიმებსაც და გაირკვა ისიც, რომ ერთადერთი რაზეც ახლა დარდობს, ინფექციური საავადმყოფოა, რომელიც მისი ხელისუფლებაში ყოფნის დროს კერძო პირზე გაასხვისა და რომლის რეაბილიტაციის უფლებაც დღეს სახელმწიფოს არ აქვს. ესე ჩემი დარდი რაც გამყვა, მართლა ჩემ დროს აშენდა ის ორი ლაბორატორია, მართლა ბულგარია არა, მეორე ამერიკული ლაბორატორია აშენდა 150-მდე სამოწყობოს, მაგრამ ინფექციურ სადაც ბაჭორის ბებია ჩემის და თამარ სააკაშვილი ბაბო ჩემის და თამარ სააკაშვილი მუშაობდა მრავალი წელი და სადაც მეცნიერად ერთხელ ყოფილა პაციენტი დაწყებული სუპატარა ასაკიდან, მაინც სათანადო დონეზე ვერ მოვიყვანე და ეს დარდი მართლა გამყვა. მესამე პრეზიდენტი, რომელიც ყოველთვის გამოირჩეოდა და დრომ და გამოცდილებამაც ვერაფერი დააკლო მოვლენებისა თუ ფაქტების გაზვიადების მისეულ უნარს, უმეტეს შემთხვევაში კი არარეალური ამბებით საზოგადოების მოტყუების ჩვევებს, კორონავირუსის ფონზე კიდევ უფრო შორს წავიდა და დისტანციურად თბილისში ბუნკერების აღმოჩენაც კი დაიწყო. ივანიშვილის შუშის სასახლის ქვემოთ აქვს ბუნკერი, სადაც ზუსტად ვიცი, რომ უდევს თითქმის 800 მილიონი დოლარი, რომელსაც ის იყენებს პირად საკუთრებისთვის და ეს არის თქვენი. ამ განცხადებაზე საზოგადოების რეაქცია მას არ დააყოვნა, თუმცა მიხეილ სააკაშვილს ხალხის ემოციაზეც ყოველთვის მზად აქვს პასუხი. და ეხლა დადით და დავგმოთ კიდე Facebook-ს, მე საერთოდ მაინტერესებს. არადა აინტერესებს. ქართველი ხალხის დიდ ნაწილს უნდა რომ მეჩავერთო ქართოპოლი მოსახლეობაში ამის საშუალებაც უნდა მომეცეს. სწორედ მისი ეს მიზანი განაპირობებს ყველამის განცხადებასა თუ ნაბიჯს. ქვეყნის მესამე პრეზიდენტი ვერ ახერხებს პოლიტიკურ ბრძოლაზე მაღლა დადგეს მაშინაც კი, როდესაც საქმე ქვეყნის თითოეული მოქალაქის ჯანმრთელობის დაცვას ეხება.